ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული 2010 წლის იანვარში. 2010 წლის მაისში იყო ჩატარებული პროტესტები, რომელმაც გააჩვენა, რომ ამ გამოცდას სავარაუდოდ გადალახავს 95% მე-12 კლასელებისა და დანარჩენები ძალიან მაღალი. ესეც იმის გამო გადალახავენ, რომ მინიმალური კომპეტენცია არის ძალიან დაბალი. ჩვენ შეგნებულად დავწერთ მინიმალური კომპეტენცია და ჩვენთვისაც ეს პირველი ტესტი არის, პირველი ესეთი გამოცდები არის და მოსწავლეებისთვის და იმის გამო, რომ მოსამზადებლად ჰქონდა წელიწად ნახევარი, ჩვენ დავწერთ მინიმალური კომპეტენცია. მომავალი წლიდან, თქვა მე და 11 კლასელებისთვის უფრო მაღალი კომპეტენცია. მაგრამ ყველა მიუჩვენეთ იმას, რომ გამოცდებს ჩააბარებს ყველა 12 კლასელი. ეს გარდაუვალი არის და ეს კეთდება იმისათვის, რომ ჩვენი განათლების ხარისხი იყოს მაღალი. მეც რომ ამთავრებდი სკოლას, ვამთავრებდი თქვენც ამ გამოცდებს, არაფერი საშემაში არ არის. პირველ წელს იქნება ძალიან ადვილი გამოცდები, რომელიც ჩვენ მოხსნა შესაძლებლობა პირველ რიგში ამოხუჩოთ ესეთი დისციპლინები, როგორც არის ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია და მათემატიკა. სახელმწიფო ჩვენი მხრიდან ჰაუმშოთ აბიტურის საათები სკოლებში, რომელიც შესაძლებლობა სააძლევს ბავშვებს მომავალს. მაგრამ მართლა მიუღებელი არის ესეთი კომენტარები, ზოგიერთი ახალგაზრდაზე, რომელიც მე მომისმინე, რომ ეს ნიშნავს, რომ მართლა უნდა ვისწავლოთ ქიმია. კი, სკოლაში უნდა იარო იმისათვის, რომ ისწავლოთ ქიმიაც, ბიოლოგიაც და მათემატიკაც, ქართულიც, უცხოენაც და ისტორიაც და გეოგრაფიაც.